პირველი პუნქტის იდეა არის, რომ ჩვენ ვართ, ასე ვთქვათ, დაღლეჩილი უმრავლესობა. ცალ-ცალკე უმრავლესობა ვართ ჩვენ და ეს არ ასხივებს ძალას ასხივებს, როცა ეს უმრავლესობა არის ერთი გრავიტაციის ცენტრის ირგვლივ შემოკრებილი და გამოდის არა ცალ-ცალკე სახელით, არამედ გამოდის ერთი ბრენდის ქვეშ. ამაშია ერთიანობა. ანუ სინერგია აქვს ამას თავისებური, აი წარმოვიდგინოთ კვლევის მაგალითი ავიღოთ, ხო? ჩატარდა კვლევა. ეხლაც ბოლო კვლევის მიხედვით, რაც ჩატარდა, ვგულისხმობ ორი კვირის უკანდელ კვლევას, სადაც ოპოზიციას ჯამში ჰქონდა 57%, ქართულ ოცნებას 35%, მაგრამ ცალ-ცალკე თუ გავზომავდით ამ პარტიას, ყველაზე კარგი შედეგის მქონე პირველ ადგილზე მყოფ ოპოზიციურ პარტიას ჰქონდა 15% და ქართულ ოცნებას პირველ ადგილზე მყოფ ოპოზიციურ პარტიაზე მოცემულობა არის, რომ ორჯერ.